მშრომლობისა და შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების განმტკიცების საკითხები განიხილეს ლევან იზორიამ და მისმა რუმინელმა კოლეგამ. თავდაცვის მინისტრი ოფიციალური ვიზიტით რუმინეთში იმყოფება. აუდიენციაზე ასევე საუბარი შეეხო მრავალეროვნულ სწავლებებში რუმინელი და ქართველი სამხედროების ერთობლივ მონაწილეობასაც. აღინიშნა, რომ წელს ორივე ქვეყანას დამოუკიდებლობის 100 წელი უსრულდება. თავდაცვის მინისტრებმა ხელი ორმხრივი თანამშრომლობის გეგმასაც მოაწერეს. ჩვენ ვართ ჩართული ძალიან აქტიურად ამ რეგიონში უსაფრთხოების გამტკიცების თვალსაზრისით დიალოგში, შავი ზღვის რეგიონში რუმინეთის აქტიური ჩართულობით და მონაწილეობით და ასევე საქართველოს ამ პროცესში აქტიური თანამონაწილეობით ორივე ქვეყანამ მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანოთ რეგიონალური უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში.